ვაგრძელებთ ტაროს გაშლას. ამჯერად ვარდისფერი ჩავიცი, რაც იმას ნიშნავს, რომ სიყვარულზე გავაკეთეთ გაშლას და გაშლა გვექნება აი ასეთი ხასიათის და სახის. ესე იგი, პირველი ბარათი მე მას ჭეშმარიტად ვუყვარვარ, მეორე ბარათი მას ჩემს მიმართონება აქვს, მესამე ბარათი სხვა მიზეზები ამოძრავებს მას ჩვენს ურთიერთობებში. ზათხართ და ამოვიღე ბარათს, მე მას ჭეშმარიტად ვუყვარვარ. ბევრი ახსნაც არ უნდა კი ჭეშმარიტად ვუყვარხარ, მისი იმპერატრიცა ხარ, მისი დედოფალი ხარ. მეორე ბნება აქვს ჩემს მიმართ და ამოვიდა ვარსკვლავი, რაც თავისთავად რა თქმა უნდა ბნება აქვს. და კიდევ სხვა რაღაც ამოძრავა ჩვენს ურთიერთობებში და ამოვიდა ისევ და ისევ კოშკი, რაც იმას ნიშნავს, რომ ძველი კარმული დაივიწყე, არიტირო ბევრი ძველ შეცდომებზე და კარმული ნეგატივის გამოსწორების საშუალება გაქვს და შესაბამისად გამოასწორებთ შვენიერია ჩემთვის პირადად ძალიან კარგი გაშლა.